უდიდესი მეცნიერება რომელიც სამყაროს შექმნიდან იღებს სათავეს. პირველად ადამიანის შრომა და ადამიანის ცხოვრება, როდესაც ღმერთმა კაცი შექმნა, დაიწყო არხით და დაუდგინა ღმერთმა კაცს მორჩილებად მარხვა. არ მიიღო ამ ხის დაყოფითო რომ მოგდები. მარხვა იყო პირველი შრომა ადამიანისა. მარხვით დაიწყო ადამიანის სამქმნელი არსებობა, უფლის მიერ შექმნა. პირველი მცნება ეს იყო და რადგან ეს დაუდგინა, ანუ მორჩილება დაუდგინა მას მარხვა. მაგრამ ადამიანმა შემდეგ მოეხსენება დაარღვია ეს მორჩილება, ანუ დაარღვია მარხვა და დაეცა, დაიბინდა მასი სულიერი თვალი, ღმერთი მოიაზრა ფიზიკურ ასპექტში და გახსოვთ ბიბლიაში, რომ ბუჩქებში დაიმალა ადამი ღმერთზე. წარმოუდგენელია, უფალი არის ყოველგან ყოფი და ადამი ბრძანდებოდა, პირველი ადამიანი ყველაზე ბრძენი სამყაროში, მან იცოდა აბსოლუტურად ყველაფერი და იმდანაც დაეცა ამ ცოდვით, რომ ფიზიკურ ასპექტში მოიაზრა ღმერთი და დაევალა ბუჩქებში. ანუ პირველი ცნება ადამიანისა მორჩილება და მორჩილებად დადებული იყო მარხვა. აი ამ დიდი ცნების დარღვევისათვის ადამიანი დაეცა და დაშორდა ღმერთს და იმდენად დაშორდა, რომ ღმერთი ყოვლად ბრძენმა ადამიანმა, პირველმა ადამიანმა, რომელიც პირდაპირ საუბრობდა ღმერთთან, უკვე მოიაზრა ფიზიკურ პლანში და დაემალა ბუჩქებში. ამით ესაა მინიშნებული ბიბლიაში, თუ რამდენად მძიმეა ცოდვა და რამდენად ძნელი ადამიანისათვის, რამდენად დასცემს ადამიანს ცოდვილი მდგომარეობა და რამდენად დიდია სულიერი მყოფობა, როდესაც ადამიანი ცოდვილ მდგომარეობაში არ არის და ღმერთში მყოფობს. მარხვა, როგორც მოახსენეთ, არის უდიდესი სულიერი მეცნიერება და სულიერი მდგომარეობა. მარხვა არ არის მხოლოდ მოქმედებითი ან საკვებით გამოხატულება, მარხვა არის სულიერი მდგომარეობა. სამწუხაროდ ჩვენში გამეფებული და დამკვიდრებულია მარხვის არასწორი პრაქტიკა. რაღაცნაირად ეკლესიის დადგენილი მარხვები, ეს იქნება ოთხშაბათის და პარასკევის მარხვა, თუ ის ოთხი მარხვა, რომელსაც დედა ეკლესია ადგენს, აუცილებლად გადასახდელია და ყველა მეტნაკლებად მორწმუნე მართლმადიდებელი ადამიანი ასრულებს. მაგრამ არის ასეთი ცდომილებაც, ძალიან ხშირად ხვდებით ჩვენ საეკლესიო პრაქტიკაში ასეთ ცდომილებას, რომ მორწმუნეები მარხულობენ შაბათობით კვირის ზიარების წინ. აქ საუბარი არ არის მარხვაზე. საერთოდ მოციქულთა 64 კანონი კრძალავს შაბათს და კვირას მარხვას. აქ საუბარი არის ხსნილზე, მაგრამ როდესაც არის მარხვა, მაშინაც შაბათი და კვირა არის მსუბუქი. მაგრამ თუ ხსნილობაა შაბათს და კვირას მარხვა და საუფლო დღეებში და დღესასწაულებზე მithumetes არაფრით არ შეიძლება. ეს არის დაუშვებელი 64 კანონი მოციქულთა სასულიერო პირს, რომელიც შაბათს და კვირას მარხვაში იქნება მხილებული, განკვეთას უბრძანებს, განკვეთას ბრძანებს სასულიერო პირისას, ხოლო ერის ადამიანისას კი ზიარებისგან დაკენებას. ჩნდება კითხვა, რატომ არ შეიძლება შაბათს მარხვა? ნუ რა თქმა უნდა, კვირაზე უკვე ლაპარაკიც ზედმეტია, მაგრამ როგორც მოგახსენეთ, არის ხოლმე ძალიან ხშირად ეს პრაქტიკა, რომ ხუთ შაბათი, პარასკევი, შაბათი მარხულობენ მორწმუნეები კურთხევის საფუძველზე, რომ კვირას ეზიარონ. რატომ არ შეიძლება შაბათს მარხვა? ეს განმარტება აუცილებელზე აუცილებელია ჩვენს ეკლესიაში, იმიტომ რომ აქ საფუძვლიანად ირღვევა მოციქულთა 64 კანონი. როგორც მოგახსენეთ, სასულიერო პირი განკვეთის თანამდებია ერის ადამიანი ზიარებისგან დაგენების. შაბათს მარხულობდნენ გნოსტიკოსები, მწვალებლები, რომლებიც გლოვობდნენ სამყაროს შექმნას და აპროტესტებდნენ უფლის წმინდა გადაწყვეტილებას სამყაროს შექმნის შესახებ. შაბათი არის ღვთის
განსვენების დღე, როდესაც უფალმა სამყარო შექმნისგან შეისვენა, განისვენა. და სწორედ შაბათს იმიტომ მარხულობდნენ გნოსტიკოსები და გლოობდნენ, რომ როგორც მოახსენეთ, პროტესტს უცხადებდნენ უფალს მატერიალური სამყარო, მატერიული სამყაროს შექმნის გამო. ისინი მატერიას მიჩნევდნენ ბოროტებად და მთლიანად თითქოს სულს აღიარებდნენ. მატერია მათთვის ბოროტება იყო და ღვთის ეს გადაწყვეტილება გაპროტესტებული უკვე მარხვით გამოიხატებოდა. რატომ არ შეიძლება კვირას მარხვა? კვირას კი მარკიონიტები მარხულობდნენ, იმიტომ რომ არ სცდობდნენ ქრისტეს აღდგომას. და კვირა მოგეხსენებათ აღდგომის დღესასწაულია, ყოველ კვირა აღდგომის მომასწავებელი, აღდგომის აღმნიშვნელია. მარხულობდნენ ეს მწვალებლები, აპროტესტებდნენ აი ამ სწავლებას და ქრისტეს აღდგომის შესახებ და ქრისტიანულ სწავლებას მიჩნევდნენ იუდეველთა ცდომილებად და სწორედ მათ გამიჯვნის მიზნით მარხვით გამოხატავდნენ აი ამ თავად პროტესტს. აქედან გამომდინარე, ჩვენმა ეკლესიამ და წმინდა მოციქულებმა, ისევე როგორც მეზვერისა და ფარისევების შვიდეულში, ჩვენ ოთხ შაბათს და პარასკევს არ ვმარხულობთ, იმიტომ რომ არ შეგვერთდეთ მონოფიზიტთა მარხვას და ამით გავემიჯნოთ და დავადგინოთ, რომ ჩვენ გვწამს ორ ბუნებოვნება ქრისტეს და არ ვართ თანაზიარნი მწვალებლობისა. ასევე დედა ეკლესიამ 64 კანონით მოციქულთა მიერ დაადგინა, რომ შაბათს და კვირას მარხვა დაუშვებელია, რადგან შაბათს და კვირას მარხულობდნენ გნოსტიკოსები და არქიდიოტები, მწვალებლები და ამით არ ვემიჩნებით ჩვენ მწვალებელთა მარხვას. და ძალავნებურად, როდესაც ჩვენ ვაძლევთ ლოცვა-კურთხევას შაბათს მარხვის შესახებ ზიარების საბაბით, ვერთდებით მწვალებლებს და ვარდებით მწვალებლობაში. აქედან გამომდინარე, აუცილებელზე აუცილებელია, რომ ჩვენ ვიცოდეთ მოციქულთა კანონები და არ ვიმარხულოთ შაბათს და კვირას. ეს არ არის წორი, არის დაუშვებელი და პირდაპირ მოგახსენებთ, რომ ამ შემთხვევაში მასობრივად ვარდებიან ადამიანები მწვალებლობაში. ეს არის მწვალებლობასთან თანაზიარობა, თუ უკვე აღარ არის მართლმადიდებლობა. ამ შემთხვევაში ჩვენი ეკლესიის წევრთა გარკვეული ნაწილი ეს მოწვარი იქნება, თუ მრევლი ჩავარდნილი არის აი ამ ძიმე მწვალებლობაში. მას უწოდებდი შაბათს მარხვალთა მწვალებლობას. ამიტომ საჭირო არის დროულად იქნას ეს განმარტებული საზოგადოებისათვის, მორწმუნე საზოგადოებისათვის, რომ არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა გააკეთონ. ჩნდება ხშირად ასეთი აზრი, რომ შეიძლება ეს ასია მოციქულთა კანონებში, მაგრამ მოძღვრის ლოცვა-კურთხევას უნდა დაგამორჩილოთ. რა თქმა უნდა, მოძღვრის ლოცვა-კურთხევის უდიდესი მადლია, მაგრამ თუ იგი ეწინააღმდეგება მოციქულთა კანონს, ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შევასრულოთ მოციქულთა კანონის საწინააღმდეგო ქმედებები. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენს თავზე გასაცდელი მოიწევა. აბა რატომ არის, რომ ამდენი გასაცდელები, ამდენი ტანჯვა, ამდენი არასწორი რა ხდება ჩვენს იქით? ჩვენ არ ცხოვრობთ, თვითონ ეკლესიაში არ ხდება მოციქულთა კანონების აღსაქმება. ამას მასიური ხასიათი აქვს. ძალიან ხშირია უკვე ეს ფაქტი, რომ ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი მრევლი თითქმის მარხულობს, იმიტომ რომ კვირას ეკლესიას არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება შაბათს მარხვა. პარასკევი სადაც მარხვა, ხსნილობაში ხუთშაბათს მარხვა რა გინდა და შაბათს მარხვა კანონით არის აკრძალული. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სასულიერო პირი განკვეთას ექვემდებარება, ერისკაცი უზიარებლობით დასჯას. და აქედან გამომდინარე, როდესაც ეს პირიქით ხდება უფალს, რა თქმა უნდა ეს არ მოწონს, მოციქულებმა ეს სიზმარში კი არ ნახეს, კაცო, მოციქულებს ეს ღვთისგან ჰქონდათ, რომ ეს არ შეიძლება, რომ ამით ემიჯნებოდა დედა ეკლესია მწვალებლობას მარკიონეტებისა და გნოსტიკოსების ამ საზარელ საშინელ სწავლებას, აღდგომის წინააღმდეგ არსებულ სწავლებას და სამყაროს შექმნის შესახებ არსებულ მათ მცდარ ცრუ სწავლებას და საეკლესიო ცხოვრების მიმართ დაპირისპირებას. სწორედ აი ამას ემიჯნება ამ კანონით დედა ეკლესია და არავითარ შემთხვევაში
არავის არ გვაქვს უფლება დავარღვიოთ ჩვენ მოციქულთა ეს უწმინდესი კანონი, ეს არის უდიდესი ცოდვა. პირდაპირ მოგახსენებთ, ეს არის მოგახსენებთ, რომ მწვალებლობისთვის ყოველთვის ისჯება მართლმადიდებლური ქვეყანა და ჩვენ ქართველები ყოველთვის ვხედავთ მართლმადიდებლობის მტკიცედამცველი და უნდა შევძლოთ, რომ დავიცვათ ჩვენი დედა ეკლესია და ჩვენი ქვეყანა ყოველგვარი განდგომილებისა, ყოველგვარი ცდომილებისა, ყოველგვარი მწვალებლობისა. რამდენად ვიყო ასეთი ფაქტიც, იყო მე მითხრეს ერთხელ, რომ ერთ-ერთ ეკლესიაში კახეთში მოხდა ასეთი ამბავი, შარშან შობის დღესასწაული შაბათს იყო. ერთ-ერთმა მოძღვარმა, ერთმა ყველა გაახაროს, კვირას მაზიარებელი მრევლი შობაცაც ამარხულა, რათა რადგან კვირას უნდა ზიარებულიყო. შემდეგ ეს ადამიანები იქნენ ჩემთან და მე ვთქვი აუხსენი, რომ ეს არაფრით არ შეიძლება და ეს არის დაუშვებელი. რა თქმა უნდა, დაუშვებელი ეს არის დარღვევა სარწმუნოებისა, დარღვევა სამოციქულო სწავლებისა და იმ მოძღვარსაც და მრევლსაც და ყველას მართებს, ეს ჩვენ ყველას მართებს, რომ ასეთი რამე არ დავუშვათ და დავიცვათ ქრისტეს სარწმუნოება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი ეკლესია იწოდება მართლმადიდებელ სამოციქულო ეკლესიად, მაგრამ სამწუხაროდ ვაი თუ უფლის თვალში წვალებლურად გამოჩნდეს. ჩვენ ვართ მართლმადიდებლები და არა მწვალებლები, თუმცა სამწუხაროდ ჩვენს ეკლესიაში მასიური ხასიათი მიიღო, აი ამ მწვალებლობამ, რომელსაც შაბათს მართლმადიდებელთა მწვალებლობა შეიძლება ეწოდოს. პირობითად ღმერთმა დაგვიფაროს ამისაგან და ღმერთმა მოგწეს ჩვენ ძალა, რომ გავძლიერდეთ მართალ სარწმუნოებაში, სამოციქულო სწავლებაში და ჩვენი ეროვნული და ზნეობრივი იდეალები დავიცვათ ჩვენი ეკლესიის სიწმინდითა და მოციქულთა კანონით. ვიკლოთ მიზეს, თუ რატომ გვაქვს განსაცდელები და რა არის ჩვენი უბედურების სათავე, ჩვენი ქვეყნის უბედურებისა და განსაცდელების და ამდენი წარუმატებლობის სხვადასხვა სფეროში სათავე. მოიხსენება საქართველოს ღვთისმშობლის წინხდომილი ქვეყანა და ღვთისმშობლის წინხედრ ქვეყანას უფრო მეტი მოითხოვება. ეხლა გონიერ მოწაფეს უფრო მეც თხოვენ, ვიდრე ნაკლებად გონიერ ნიჭიერ მასწავლეს მეტი ეთხოვება, ვიდრე უნიჭოს. და საქართველო ნიჭიერ მოწაფეთ ითვლება, თუ ასე შეიძლება ითქვას. იგი ღვთისმშობლის წინხდომილი ქვეყანა და ღვთისმშობლის წინხდომილი ქვეყანა ასე დღეში რატომ არის? იმიტომ, რომ აი სწორედ ასეთი შეუმჩნეულად სიმსივნესავით შემოგვეპარა შაბათს მარხვალთა მწვალებლობა. ეს ხმამაღალი ნათქვამი არ არის, ეს არის უდიდესი სენი გამეფებული ჩვენს ეკლესიაში და ფაქტობრივად ჩვენს მართლმადიდებელ დედა ეკლესიას, სამოციქულო ეკლესიას მწვალებლურად რაცხს უფლის წინაშე ჩვენი ეკლესია სამოციქულოა და აუცილებლად უნდა მოიკრეთოს ეს სიმსივნე ჩვენი ეკლესიიდან და დადგინდეს, რომ შაბათს მარხვა კიდევ ერთხელ უნდა იქნას გამეორებული, ალბათ გარკვეული ინსტანციების, თუ შეიძლება ასე ითქვას. მე არ მაქვს უფლება თქვა, ეს დამთავარი იქნება თუ წმინდა სინოდი იქნება თუ ვინ, ვისაც აქვს ამისი უფლება, უნდა განემარტოს მორწმუნე საზოგადოებას და სასულიერო დასრომ, ეს არის მწვალებლობა და ეს საშინელება უნდა ამოიძირკოს. თუ ეკლესიიდან ეს უბედურება არ ამოიძირკვა შაბათს მარხვის, შაბათს მარხვის პრაქტიკა, ჩვენი ეკლესია აუცილებლად იქნება აქტობრივად მწვალებლობაში. ჩვენ არ მივიდა, ჩვენ არ ვართ მწვალებელიერი, ჩვენ ვართ მართლმადიდებელიერი, ჩვენ გვაქვს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიიდან მორჩილებით წმინდა მოციქულთა კანონებს. ეს არის ცალსახად სათქმელი და საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ყოველთვის აგრძელებს იმ წმინდა ტრადიციებს და როგორც მოგახსენეთ, არ გვაქვს უფლება შევბღალოთ ჩვენი პირადი მოსაზრებებით აი ეს წმინდა ადრე და წმინდა გზა. ღმერთმა მოგცეს ჩვენი ძალა ამისა და ღმერთმა ყველას შეაძლებინოს, ვისაც ეს ხელეწიფება, რომ ზღვარი დაუდოს საქართველოს ეკლესიაში აი ამ საშინელ მწვალებლობას, რომელსაც როგორც მოგახსენეთ, მე პირადად შაბათს მარხვალთა მწვალებლობას უწოდებდი.